ჯერმე მიყვარდა. მაშინაც და მერეც. სულ დარდით და დრამატულად. ისე ჩემ გარეგნულ ქცევა იმიჯებს, რომ ძნელად მიამსგავსებ და როცა სიყვარული მთავრდებოდა, სულ ეს ამინდი იდგა ჩემში, შუა შემოდგომა. ცივი, ხელი და გამჭვირვალე, ნათელი ღამეებით, სიმინდის სუნით და შრიალით. ეგრე, რომანტიკულ სენტიმენტალურად. მე მგონი, ეს ძალიან რთული ამბავია და შესაბამისად ძალიან რთული აღსაწერიც. ვფიქრობ, რომ ეს არის უპირობო მოცემულობა, დაფუძნებული სპონტანურ ემოციებზე, მაგრამ შემდეგ უკვე დამყარებული ინტერესზე და ურთიერთგაგებაზე. აი, ახლა ამ მოცემულ მდგომარეობაში ეს გულისხმობს სიყვარულს დიდწილად, მაგრამ ჯერ კიდევ არის შემორჩენილი ტრადიცია, რომელიც გარიგებას გულისხმობდა და არიან ადამიანები, რომლებიც დახელოვნებული არიან ამ პროფესიაში და ერთი ადამიანი, ვთქვათ, მეორესთან მიდის და ოჯახის უფროსებთან, როგორც წესი, და სთავაზობს ან ქალს, ან კაცს და საინტერესოა, რომ ხშირად ეს გასვენებებშიც შეიძლება მოხდეს, როდესაც, ვთქვათ, ერთი ჩასაფრებული მხარე მეორეს დაანახებს პოტენციურ საპატარძლოს და ეს შემდეგ. როგორც ერთი ჩემი მეგობარი იტყვის, მსოფლიო ორ ნაწილად იყოფა: გურულები და დანარჩენი. ხოლო გურია არაწილე ეგროსის არს, არამედ ქართლოსისა. ამიტომაც გურია პარადოქსების მხარეა, თუ პარადოქსული. ამაზე ქვემოთ. გურია ნამდვილად არის ლამაზი. გურია არნახულად ღარიბია. შეიძლება იმიტომ, რომ წარუმატებელი ექსპერიმენტების საუკეთესო პოლიგონია. იზაბელა ცნობილი ადესად, დაფნა, ტუნგო და ფრანგულა მსხალი. სოფელი მერიის სამხედრო ქალაქი. შეკვეთილის ლაბორატორიები და 1000 წამოწყებული და ვერახსრულებული საქმე. ამის გამო გურულებს ხშირად აბრალებენ, რომ ნაჩქარები გადაწყვეტილებებისა და მოქმედების ხალხია, სიახლეებს გადამეტებულად ამყოლი. და ისინი მართლები არიან. გურულები ხშირად წუწუნებენ, რომ ამხელა ნიჭის პატრონი ხალხია და განგება შურს მათ. არასდროს უმართლებს. და ისინიც მართლები არიან. პარადოქსი ამ შემთხვევაში ნიშნავს რაღაც თვალსაზრისით ყოველდღიურ ცხოვრებაში ერთგვარ, ვთქვათ, შეუსაბამო მოცემულობებს და ამავდროულად ზოგად დამოკიდებულებებშიც. მაგალითად, იქვე არის აღნიშნული, რომ სოფელ ნატანებში არის სტალინის ძეგლი, მაგრამ იმავე სოფელში შეიძლება იგივე, ვთქვათ, ძეგლის დამდგმელ ადამიანს სახლში ამერიკის დროშა ჰქონდეს ჩამოკიდებული. 90-იან წლები, როდესაც ჩვენ, ვთქვათ, ვიზრდებოდით გულისხმობ ჩემს თაობას, ეს იყო საბჭოთა კავშირის, შეიძლება ასე ითქვას, დანგრევის შემდეგ დამდგარი ძალიან რთული მოცემულობა, რომელიც გულისხმობდა ომს, რომელიც გულისხმობდა ყაჩაყობას, გაჭირვებას და ასე შემდეგ. მიუხედავად ამისა, ბავშვობა არის ალბათ დრო, სადაც აი ამ ტიპის სირთულეებს ჩვენ აღვიქვამთ უფრო მსუბუქად. და შესაბამისად, ვთქვათ, აი მაგალითად ავტომატის ტყვიები, რომელიც და ვაზნები, რომელიც წინაღამი, ვთქვათ, მომხდარი ყაჩაღობისას ქუჩაში ყრია, ჩვენთვის შეიძლება სათამაშოდ ქცეულიყო და აქედან გამომდინარეც არის ის, რომ აი ეს დაკვირვებები, ეს ემოციები ძირითადად უკავშირდება აი ამ გაორებულ ბავშვობას. ნებისმიერი ადამიანისთვის, ისევე როგორც ჩემთვის, ადგილი სადაც ის გაიზარდა, დაიბადა და საკუთარი თავი, თუ შეიძლება ასე ითქვას, შეიცნო, არის უკიდურესად მნიშვნელოვანი, ანუ ეს არის ადგილი, სადაც ის პირველად შეხვდა საკუთარ თავს. აქედან გამომდინარეც, რომ ადამიანი არის ეგოისტი არსება, ბუნებრივია, მას ის ადგილი საკუთარი თავივით უყვარს, უყვარს ის ტრადიციები და მოცემულობები, რომლებიც კარგია, და ისინიც, რომელიც როგორც წესი, თლად ადეკვატური არ არის დროისა. აქედან გამომდინარე, მე შემიძლია ვთქვა, რომ გურიაში ყველაფერი მიყვარს. აი, ცდა არის პირველ რიგში, ბუნებრივია, ის, რომ სირთულეებს შევხედო იუმორით,
მეორე და მნიშვნელოვანი ის, რომ ადამიანები, რომლებიც ჩემს ირგვლივ ცხოვრობდნენ, ბუნებრივია, ძალიან ბევრ რამეს მძენდნენ, არა აქვს აქ არსებითი მნიშვნელობა, ისინი ძალიან განათლებულები იყვნენ, არ იყვნენ განათლებულები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მე ამ მოგზაურობისას ყოველთვის საგზლად დამაქვს ხოლმე ის გამოცდილებები, რომელიც კურიაში მივიღე. რა თქმა უნდა, ჩემთვის არა მხოლოდ ლიტერატურაში, არამედ ცხოვრებაში, სამყაროს ცენტრში დგას ადამიანი და შესაბამისად ის ემოციები, რომელიც ამ შემთხვევაში სხვადასხვა ადამიანს, უცხო ადამიანებს დაკვირვებას უკავშირდება, თუმცა ძირითადი თემები გარდა სიყვარულისა არის სიკვდილზე და სიცოცხლეზე დაკვირვება, ალბათ კიდე უფრო სიკვდილზე და მაგალითად გურულდღიურების მეორე წიგნი არის ძირითადად აი ამ თემებზე გარდაცვლილ ახლობელ ადამიანებს. ცითრა, მე მგონია რომ ადამიანების ცხოვრებაში ყოველთვის არსებობდა რაღაც ძირითადი ამბები, რომელიც მეორდებოდა კაცობრიობის ისტორიის ყველა ეტაპზე. ქორწინების რიტუალურ მხარეს თუ გამოვრიცხავთ, ნუ ქალის და კაცის ერთმანეთთან კავშირი, ისევე როგორც დაბადება და გარდაცვალება, არის ალბათ მარადიული მოცემულობა, რომელიც გულისხმობს ერთმანეთს და ერთმანეთის გარეშე, ვთქვათ, ეს ყველაფერი არასდროს არ შედგება. რომ გურულდღიურები არ არის ჩემი ერთადერთი ტექსტი, მე ვწერ ლექსებსაც, სხვა ჟანრის ნაწარმოებებსაც და ზღაპრებსაც და ბუნებრივია ვფიქრობ, რომ მნიშვნელო არ არის თანამედროვეობაზე წერა, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რეფლექსია და დაკვირვება ახლო წარსულისა, რომელიც განაპირობებს სწორედ თანამედროვეობას და შესაბამისად შეიძლება ძალიან გამოგვარდგეს სხვადასხვა თვალსაზრისით. 90-იანებში გურიაში და ალბათ სხვაგანაც თუ ცოლიან ქმარი გარდაიცვლებოდა და მეორე მათგანი ცოცხალი იყო, საფლავის ქვაზე აუცილებლად დაატანინებდა საკუთარ სურათს ხარჯი ნაკნარიას პრინციპით და აწერია დაბადების თარიღი და ტირე, სიკვდილის თარიღი მოლოდინში, საოცარი სანახავია.